კოალიციის ლიდერი ბიძინა ივანიშვილი დღეს სპორტსმენებს შეხვდა შეხვედრას, რომელიც საზოგადოებრივი მოძრაობა ქართული ოცნების მიერ იყო ორგანიზებული. სპორტულ სფეროში მოღვაწე ადამიანები და მოქმედი სპორტსმენები დაესხნენ. საუბარი ქვეყანაში შექმნილი პოლიტიკური სიტუაციის გარშემო წარიმართა. სპორტსმენებმა კოალიციის ლიდერს მხარდაჭერა გამოუცხადეს და პოლიტიკურ ბრძოლაში აქტიური მონაწილეობის მზადყოფნა გამოთქვეს. ქართველები ამაღი ხალხი ვართ, ესე თავდაბლურად მოხვედით ამდენი გამარჯვებული დღეს. კიდევ ერთხელ განვიცდი ამას და მეტი ვერ შორდები ამ თემას, რომ მე სამხარეზე ვარ და ამდენი გამარჯვებული მეორე მხარეს ერთად შეხედათ და მოხვედით ესე თავდაბლურად, იმიტომ რომ ეს ჭირდება ჩვენს ერთს და ჩვენს თხევანდელ სიტუაციას. აი ამით და ამის საფუძველზე აქვა ჩვენეთ ჩვენ სიბრძნე და ეს სიბრძნის დიდი ნაწილი იყო თქვენი დღევანდელი ესე თავდაბლური შეკრება. ერთობაში ძალა ვნახეთ და დღესაც ამის მაგალითია. შესაბამისად, ერთადერთი რამე უბედურება არ მოიფიქრონ ამათ და რამე სადმე რაღაც არ მოიფიქრონ ისეთი აშმაკისეული, რასაც ესენი მუდამ ახერხებენ და ვინმე არ დაზარალდეს ერთადერთი ესღა დარჩა, თორე რეალურად ობიექტურად სიტუაცია აბსოლუტურად გადატეხილია, სიტუაციას ყველგან ყველაფერს ცნობენ,